Огене саلمებით ყველას. როცა სიუჟეტს აკავებს ადამიანი და ძალიან ფაბულას გაეწნება, მეერე იხსნება გონება, როცა კარგათ ის უკვე თეოლოგიური გამოცხადებების საფრთო წელზე დაყნოვით, გეძლებათ თო ამის ნიჭი გაქშენ მასალებობის. ყველა ვარიანტი შეიძლება ხოთ არ უნდა გადაውხიო. ხო, რაც ვისაუბრებ, ეს იყო مسؤولობა, თეოლოგია, ესე იგი, მოძღორება ამ ბიბლის წავლების შესახებ. ესე რომ განმარტოთ. ნახეთ, წავლება გაფართოვდა, როგორც აი რაღაც ფორმულები ისენი გაქვს თეზისები და თეზისების გავცობა. ასევე ეს ბიბლია თეზისებად როა დაწერილი, ჩვენ წმენით, როცა ერთის წმენა გაქვს, ღმერთი გიხსნის გასაცნობეს თეოლოგიურად გაშალო. ისე რომ ერეტიკოსობაში არ გადახვიდე. ესეც უნდა დაარეგულირო. კлад პირველ ეტაპზე როგور გესმის მე ნაბიჯ-ნაბიჯ საწინააღმდეგოს იძახი თუ უფრო აზრე მაღალ საფეხურზე ადის თუ ადრენდელთან საწინააღმდეგოს იძახი უკვე წინააღმდეგობაში ხარ და თუ ადრენდელთან მოციფულ ასაკში იყავი და სწორი იყო ის მაგრამ მოციფულობა შეეფარდემოდა თანდათან უკვე როიზდებე მაღალ საფეხურზე აღვიდე rato იძახე ამას ახლა ხომ არის ისტორიები ისტორია, ყველაფერი შეიძლება იქნას. საქართველოს ისტორია არის, ზოგადი ისტორია, ერის ისტორია, არის ამავე დროს ერის ისტორია, ის კიდე ისტორია ლიტერატურის, თარგების ისტორია, თქვა ლიტერატურის ისტორია, მუსიკის ისტორია თუ არის ასეთი რამე. ხო, ფილოსოფიის ისტორია, მე როგორი ფილოსოფია ჩვენ არ გქონია, მაგრამ დასავლეთის ისტორია, სწავლობთ როგორც ფილოსოფიის ისტორიას. ჩვენ საქართველოს არ ყავდა ფილოსოფოსები, რომ ვთქვათ საქართველოს ფილოსოფიის ისტორია გვესავლა. სამაგორი ჩვენ ლიტერატურა გქონდა მეხუთე საუკუნიდან, ჩვენამდე მოღწეული ნაშრომი რო არის და მათულიიე წარმები, შუშანიკის წამება მეხუთე საუკუნის მეორე ნახევარი 476 წელი აი ახალი წერთავი. აქედან ჩვენ გვყავს ლიტერატურის ისტორია. ესამდე და გვყავს. ხო, ფილოსოფიის ისტორია რა გრატულა პარაგო. ლიტერატურის ისტორია ეს არის ამის უკან უნდა იდგეს ან ადგილობრივი სოფხელობა ფილოსოფიის იდეებიდან წამოსული რაღაც ამ ხატვული ნაწარმოებების რაღაც სახეები. ამ კიდე შეთითონდა კიდე ლიტერატურაში სახე ხატებით რაღაც გარკული идеოლოგიას. ამ და ძირითადად საქართველოსი ქართული ლიტერატურის ისტორია ვიდრე მე-19 საუკუნემდე, ვიდრე მე-19 საუკუნამდე. ამ კიდე თქვა თრომელემდე აი უ პრო ბარათა ხო მე 9-დან საუკუნე მე 18-დან საუკუნე მე 19-დან ავიღოთ აი რომაнтиკოსები რომ ვიძრე განსაკუთრებით ჩვენს საუკუნეში საქართველოს ლიტერატურის ისტორიის საფუძველში არის რელიგია ესე იგი თેલી ეს ლიტერატურა აღწერს და დამოკიდებული არის ამონებული ცოტა შევცალოთ ეს დამოკიდებული არის აი იმ რელიგიაზე რომელიც გაბატონებული იყო საქართველოში და რა რელიგია იყო საქართველოში, ეს თო არ ისწავლეთ ლიტერატურის სახეებსაც ვერ გაიგებთ, იმიტომ რომ ლიტერატურამ დიდი როლი ითამაშა საქართველოში. მე ძილ და თავადები კითხულობელი მაღაზდა წერა კითხვის სტავლების შემდეგ ხალხმა დაიწყო ქართული ლიტერატურის სწავლა და მე რე სკოლაშიც რო შევიდა და ჩამოყალიბდა ქართველი ადამიანის ცნობიერება. ლიტერატურის საფუძველზე ჩამოყალიბდა. მათემატიკა ვერაყალიბებს ცნობიერებას, ხო ზუსტად მეცენერებებ ეს რა მეა. ქართული ლიტერატურა არის ქართული ყოფა, ცხოვრების, ჩნობიერების ხატრულ სახეებში გადმოცემა შესწავლა და ამას გვასწავლიან ხო? ესე იგი, სომხედულობა ლიტერატურამ მხატვრულ ფორმაში წარმოადგენა. ეხლა რა, სომხედულობა წარმოადგენა ლიტერატურამ, ქართული თეატრალური გულიხება? აი ეს საფუძვლიშ დაвлаດ გას ის რელიგია, რომელიც არის პირობითა როზე, თოთალ მართმეტებლო. ამ დროს საქართველოს ა ლიტერატურა ეს გადა გადა სააზრებელი ლიტერატურა გამონაკლისერიც მე-19 საუკუნე რომელიც უპირისპირდება უკვე რელიგიას და მე-19 საუკუნის ლიტერატურა უკვე არსაზდოობს საქართველოსი გაბატონებული რელიგიით, მასინ რითისარგებლობს დასავლეთიდან იდეებით. რა იდეებია დასავლეთიდან? მარქსისტული თეორია ან როგორც რუსეთში შევიდა მე-19 საუკუნეში საქართველოს მე-19 საუკუნის ლიტერატურა. ესენი მიアダ განსუმზადებენ დასავლეთის იდეების ხათულ ფორმაში და ასე იღდება ადამიანები და უკვე ეს იდეათ შემოვიდა და რევოლუციით გამარჯვაც 17 წლის და 22-ე საბჭოთა კავშირში შექმნა. ეს გაბატონებულ რელიგიათი იქცა, სოციალურ რელიგიათ და მთლიანად დაიყრო ყველა სფერო. აი მანამდე რა იყო ქართველი და რატომ არის რომ ქართველი ეხლაც კი კომუნისტების გარყაული მას ეწინააღმდეგება? იმიტომ რომ კომუნისტური იდეები განსხვავდება იმ იდეების საკართ შა საუკუნეებში საქართველოსში რო იყო ეკლესიაზე დაფუძნებით და რომლის პროპაგანდას ლიტერატურა ეწეოდა. განსაკუთრებით ლიტერატურის სოციუმის ის წრის წარმომადგენელი იმ წრის წარმომადგენელი რომ იყო თავადები. ესე იგი, გლეხები არაფერს არ წერდნენ, არイცოდნენ წერა კითხვა. პრივილეგირებული კასტა იყო, დაწაფილი იყო თავადები, აზნაურები გლეხები. და რა თქმა უნდა, მაღალი წრის წარმომადგენლები ამას წერდნენ ამ საქტოაზე, დაწნობით რელიგიაზე, დაწნობით და მათი გარკულად ეს ძალაუფლებაც მათ გადაინაწილეს მაგრატეონებმაც ეს, რათა ჯოგისტვის, ჯოგის ხემძვალო ამათი ისერად და თვითონ აი ეს მეფეებიც დავალებული იყვნენ აფსოფხედებობი, თვითონ ხო წერდნენ ამას და მოსახლეობასაც ამით აგიბნოტიზერებთ რა. ვიდრე მე-19 საუკუნეতে. მე-19 საუკუნეების მხატულ ფორმაში იდეები არაქარტულია. არაფერი არ არის ქართული. იდეა არის აზერბაიჯანთა ერთობლიობა, რომელიც მხატულად გადმოიცემა. ამიტომ ეს იდეები, რომელიც არის მე-19 საუკუნის ძერლობაში. მოყოლებული თქვათ, აი ბათაშვილი და მერე მე-19 საუკუნეში რო გადმოვიდა ილია ვაჟა, აგა გასბიგა. შემდეგ есть есть русетис імперіяში літературული სახები რომელიც ანტაგონისტურად არის განწყობილი цаრიზმის რუსეთისადმი რომელიც ისინიც მიბმული არიან რელიგიასთან და მათი მწერლებით დავალებული არიან რუსულ ლიტერატურას ისეთი ძლიერი ისტორიული საერთ აქვს როგორც ქართულს ან ისე საერთანი წერა ხო მაგრამ პროპაგანდას ეწეოდა ისინი ეკლესიისას ქართული ლიტერატურას ამის პროპაგანდას ეწეოდა და ამით სოციუმს აჩერებდა იმ მოცემულობაში, რომელიც იყო феოდალიზმში და არაფერი არ იქმნებოდა. მე-19 საუკუნეში ჩვენი წერილობდის იდეები ევროპულია. იდეები მარქსისტული სამწუხაროდ. ევროპული მხოლოდ მარქსისტული. ასევე რუსეთში. აი ამ იდეების გავრცელებამ, რომელიც სათავეში ისევ ინტელექტუალები იყვნენ, მასებში შეიტანეს და ფორმირება მოახდინეს ჩნობიერების და ამა წარმოსვა რევოლუცია და რევოლუცია სამხედრო წობა იმ შესაძquსად მოიტანა. რომელიც ჯერ იდეებით იყო შემოსული მაქვაყანაში. ასე შეведით ჩვენ რუსები და ქართველები ერთად. აი ახლა რამდგომარეობაში ვართ, რა იდეებს ატარებს რუსები? ან ქართველები? ლიტერატურა ჩვენთან ალარ არის. თუ არის ნახეთ როგორი ლიტერატურა, ვერაიებს რა არის. ამიტომ ვართ გზაკვალარეულები. აი რონ ფლათ არქაოში არაცაც ვულიყავით, რელიგიით არის გაჯერებული ყველაფერი, მაგრამ რელიგიას უპირისპირდება ლიბერალური ფრთა, რომელიც ა კადის დასავლეთ ჩიმოდის და ინტერნეტის მეშვეობით ყველაფერი გახსნილია. რო ჩაიკეტოს ეს რელიგიას დიდი გავლენა ექნება და ყველაფერი დაწყმარდება და ისეთივე სახეს მიიღებს შვასავკუნებში რო იყო დამორჩილებული გლეხობა. ზევი თავადებს. ამიტომ ახლა აი საშინელ დღეშია რელიგია, ვერ არწელებს თავის თავის შეხედულებებს ტოტალურად და შიშით ახორცელებს ამას. შიშით რაი ჯოჯოხეთით აშინებს ხალხს. რომ მართ ხო საფრთხო წერილი არის სწავლebოდა მთელი ისტორიის მარცხართველების ბიბლიიდან ერცმენა არქონია. ეგ არ ჩემო, ეს იყო პოლიტიკურ-რელიგიური ორგანიზაცია, ბაგრატიონების დინასტიას ემსახურებოდა და თვითონ მაგაც არო. თან ექვემდებარებოდა მეფეები ამათ, მაგალდონეზე. ძუჭხუბი იყო, აი, власти რომელსაც არაყო. მთელი ისტორია საქართველოს ისტორია რელიგიასთან დაქუემდებარების ისტორიაა. გამონაკლისიサブკულტურალში ზროსი იყო.サブკულტურალში ზროსს რელიგია არ გამკრალა და ექვემდებარა კომპარტიას. ა კომპარტია აღზდიდა რელიგიურ განწფილებიდან პიროვნების გავლებს და ვერ ვერბუკას უკეთებდნენ გადაბირებას მორალის თواسარით დაღაღძნენ და شيტანდენ ამას და ესე ყავდათ მათ და ჩანაწერები იყო თუ შენ ძალოფლებაში თქვა შემეჯიბრებოდი ამას გადაუგდებდი ხალხს როგორც მაგალითად ესეთი მაგალითი რომ მოვიყვანო ახლა მე რა ცხდება ახლა რუსეთიდან დაფინანსებული ხოშტარიების ის რო ამოქექეს ეს 25 წელიწადი პილასდებოდა მაგრამ ხმარა მოუღია თავfromRGBს აიხლა რატო ამოიღო იმიტომ რომ დამედანი წაიღო ტვინი ამან დამედანის წაიღო ტვინი და თავრომა მაგდა და ხავს გადაუგდო ება ისე ვინ გაიგებდა მაგას გადაუგდო როგორ მეაცოთა პირველი ტელევიზიას ტელევიზია კიდე მასობრივი საშუალება არის მასებს ზემოქმედების და ახლა მითეთების გარეშე როგორი შეიძლება ეს ობიექტი მაგა უშას ამის ამბები ხო ხოშტარიის ხდათ თავობა იმ შემთხვევაში იმ შემთხვევაში დაgidets zin shentergisi suleles rodesats igdzuneb sashiroba shenokhridan. თორე ესე იყავი რა იფინანსე თავი და რაც გენა ქენი. იმიტომ რომ ძრა არიწოთა თავრომარო დაფინანსებას იღებ და აი მოქმედი თავობა თქვათ ხოცები ამ შემთხვევაში. არიწოთნე? ის ხდება ყველაფერს ეგენია კონტროლებენ. ბანკები ეგენიზიან. ყველაფერს ვაკუსადებენ უშურებავ расაკეთებს. აი ახლა რატო გააგებინეთ საზოგადოებას ეს რუსული ამიდან ფინასდება. აი ეს მაგალითი გამოვიყენოთ თქვა სამმგდელოების ამბავზეც. პاგრაციონების დროსაც ერთხელი იყო ცოტა დაპირისპირება. თუ სულ ცოტა ორი მაგალითია, მაგრამ ძირითადად მაინც რელიგიას გავლენა საქართველოს ისტორიაში იმ დენად ძლიერი იყო, ფორმალურად ჩვენ მეფები გვმართავდა, მაგრამ წნობიერებას აკონტროლებდა რელიგია. ზუსტად ახლაც ეგრეა. არაფერი წინა გასულა. მე მეორედ გამონაკლისი არის მე-19 საუკუნე. მე-19 საუკუნეს რუსეთში იდეები შემოდის დასავლეთიდან. ეს იდეები არის მარქსისტული. ერთ კაცу ყავშირდება. ის ამ იდეების მარქსისტში მარქსისტში თავი მოიყარა მთელი ისტორია იდეებმა დაწቀული ანტიკური სამყაროიდან დემოკრატია ავიღოთ, ხო? მარქსი კი არის ყო რაღაცა ამ მოჩენა. უბრალოდ ამან მოახერხენა სინთეზირება ამისი, განაზოგადდა ეს იდეა ა შეაჯერა იდეალისტური ფილოსოფია მატერიალისტური ფილოსოფიის იდეების ერთობლიობა როარი კითხვის დასმა დააცემა პასუხი ფილოსოფია ხო ეს არი ეცებს ეს მოაზროვნეები არიან და მე მეცნერებაც მეცნერებაში შედის მეცნერებასთან დაახლოებული ხალხია და მე ჩამოდის ეს ადამიანების დონეზე ფათრულ ფორმაში. ეს ორი ყოლა ვერ კითხულობს ლაიბნიცისა და დეკარტის შრომებსა და არისტოტელეს. ყოლა ვერ წაიკითხავს ამას. რთულია მისი მსჯელობა. მას ცნობერება განსხვავდება. ამიტომ მასას ეს იდეები როგორ უნდა შეუტანოთ? მხატულ ფორმაში. აქ უკვე დიდი როლი აქვს მწერლებს. წერლები იდეებს ასლდობენ, ამ იდეებს მხატულ ფორმაში მოგვაწტდიან და ასე ხდება გარცელება და საზოგადოების ჩამოყალიბება აი ამ იდეებით და ამ სოციალობებით, რომელიც გაბატონებულია. ეს იყო საჯოხთა კავშირი. საჯოხთა კავშირის იდეების გამავრცელებელი ლიტერატურა და ხელოვნება. და ყველა აღზრდა ასე იყო ჩამოყალიბებულით აი რა სოხფელულობა მარქსისტული. რო უთხრა კაც ეხლა გუბაზას უთხრა მარქსი იყო რომ ეცინებდა. ამ დროს ნახო ვიცი რომ მისე აზროვნება ეგეთი არის. იქ სადაც გაიზარდა. მას რევიზია არ მოუხתენია და შესაბამისად მეცხო მან დავიბადე და მან გაიზარდა. განაცხოვება ის არის რომ მე რევიზია მოვახთენე. განაცხვისი საკუთარი გნოსეოლოგიისა. ესე იგი რევიზია არის გადავაფასე რაც შევიძინე. და საფუძველში ათეიზმი რო იყო, მოხსენი და ათეიზმზე აღшенებული სამყარო, ხوارის ესეთი ხალხი მეცნერების მაგარი ხო? ამ სამყაროში ყევა შეიტანა საფუძველი როცა გამოწველი და ღმერთი დარწმენა. არარელიგია ქართული, არამედ ბიბლიაზე დაყრდნობით ქართ ღმერთი. აი ამან ბაცნობერების ჩამოყალიბებაზე დიდი როლი ითამაშა და დღითი დღე ეს ხცeltება. ეს მომხტინა ერთ ადამიანში ამ შემთხვევაში ჩემში როგორ ფიქრობთ, სვაში არ მოხתენს უულო სრულლი ამ საჭირო. ვუნ დათ კი ადამიანებსა ეგ. მე რე ჩემამდე არავის შეარმოხტინა, რა მარტო ჩემ innanიც ყველეკ? აბა გადახედეთ ეკლესიის ისტორიას. არა ამამართმაიდებულობის. არა, ეკლესია ქრისტიანობის ისტორია. აბა ნახეთ რამდენი ადამიანი მოაბრუნა ამან. вера და ვერ მოხერხდა ამ ქრისტიანული ფსოფხედობის გლობალიზაცია ვერ მოხთა, რომ მთელი ცნობიერება ოპერების ყველა ის დაიწყოს. ეს ქრისტიან თქვა, რომ ეს არ ვერ გაიწდება საო. ამიტომ ხდება ეკლესიის ამ წяхში ეკლესიის გაჩენა, რაც გულისხმობს ახალი ადამიანების დაბადებას და ისინი აა არიან როგორც მდგმორები ამ ქვეყანაში და ისინი არასოდეს არ იქნება პირველები. ეგ მხოლოდ იქნება მეორე მარშლის დროს იერუსალიმში იესო ქრისტე რო დაიცხება. აი მაშინ იქნება ეკლესიის წევრები nextIntabadebuli ara nakhavt rat aisen iknebian e upe martvelebat aek aim ae, dedami tsaze sadats ikneba sanetaro uh, tskhovreba 1000 tsili zanmlobash. aesegi dede khanet. magram uh, ak ki arari samotxe es dasrudeba. kho es rogorc ski dasrudeba es meoret mosulis da khristes da, uh, uh, meoret mosulis martvelobis epokha sadats antagonizmi ar iknebma es sheitsleba kidis e bolobozlo armagedoni. და აქ მთავრდება დელამიტის ისტორია. და გადავდივართ უკვე სულ სხვა იქით, ვინც გამოსყიდულია, განდებული схეული და მარადისობაში ახალწა და ახალდა გამწას შემოდეს. რომელიც არის. რატო? რატომ გამჭიდა ამ სამხელა ანალია, პრეისტორია ამ ამ გამის. ხوارის ისტორია აი ლიტერატურის ისტორიკოსი გვათავც გვაбеזרებს ლიტერატურის ისტორია და არ ახსნის ეს ლიტერატურის ისტორიის საფუძველში რომელი იდეები არის. რა ზირითა და იდეის მხატვრული ფორმა არის ლიტერატურის ისტორია? რას ემსახურებოდა ლიტერატურა? ხანდახან ლიტერატურა იყენებს ფორმას ფილოსოფია შეიძლება ისედანო, მაგრამ არ გამოდის. ფილოსოფიური იდეები ეს ლიტერატურული ფორმა შეიძლება შეიძლება, საერთოდ არის მაგალითად თქვა ესეთი დაsearchTermები, რომელიც არის მუზილის უთვისებო კაცი. а туда Церман хес эс эти литератураса даდაც როга ცი წერას ფილოსოფობასაც როunda ესე იგი ასევე რუსულ ლიტერატურაში დოსტოევსკი აი როგორ არის წეჭიდება წერალი და ფილოსოფია ერთმანეთს ეჭიდება რომელი გამოიმარჯვებს პიროვნება დოსტოევსკის ვერ გამოიმარჯვებს ფილოსოფოსმა ლიტერატორმა დაჯაბнала ესე იგი ლიტერატორმა რო დაჯაბнала ლიტერატორმა ვიღაცის იდეების проветиреვა მოახთინა ეს ვიღაცის იდეები არის მარქსიზმი სოციალიზმი ამიტომ კომუნისტურ ცხოვრებაში წინამდებებად ის წერლები ჩაიტვლებენ ეს მე მიხტას ალი და ყველა დააბრუნეს ყველესენი ყველა ეს წერლები მანამდე როebონათ მტრებიყვნენ მარქსიზმისად ახლა დღევანდელი სიტუაცია რა არის როცა ადამიანები რაღაცას ახენებენ რაღაცა ერთი საერთო იდეა ჭირდება თმათ. მოაზრონე კაცის, რომელსაც პიროები და თქვია სიბრძნის მოყარე, ბერძნული სიტყვა ფილოსოფოსი, იმაში მდგომარეობს, რომ ეს იდეა, თუ ყელასთვის მსაგებია, ფართობდება ეს იდეების პროპაგანდა ხდება და ამ იდეების საფუძველს თუ უნივერსალურია იდეა, ყოფიერების გარკვეული, ყოფიერებას ^{*} ფორმა აქვს, ყოფიერების მრავალფეროვნებაში თუ ეს იდეა უნივერსალურია, ამით ვაშენებთ სახელმწიფოს. თუ ეს უნივერსალური იდეა არის ამედიას ცვლიცხა იდეით. ამიტომ ფილოსოფიის ისტორია იდეების ბრძოლის ისტორიაა. აი ფილოსოფიური ჩვენ არ გავჩნია და არც რუსებს. ისტორია ფილოსოფიის რუსებიდან მე-19 საუკუნეში წევა სოლობიოვი უდგასა. ერთო ფილოსოფია არ ვიცი რა. ასევე დასავლეთ აფსის ისტორია. ამიტომ მანამდე აღმოსავლეთშიც იყო ეს, მაგრამ იქ უფრო რელიგია იყო. ეს ფილოსოფიური რელიგია იყო და აკ ნეცნერული არის ეს ფილოსოფია. აი აქ სამყარო როგორ აღვაშენოთ. აი როიწება თალესი, ანაქსიმანდრი, ანაქსიმანე და აი სკოლა. და ეხლა რო გადახედავთ მაგისტორიას და ისტორიკოსი ფილოსოფიის ფაკულტეტი და ამთავრებ და ხარ ფილოსოფიის ისტორიკოსი. რისი მომცემია ეს? და აი ამაზე შეკაიფებული ვარ რომელიღაცა და აი აკითხებს კანტი ეს რა თქმის იდეები, მაგ идеებით არ არის სახელმწიფო. ასევე ლიტერატურის ისტორიკოსი გამოვა, თქვა ლევან ბატონი, ლევან ბერძენიშვილი. ეს ლიტერატურის ისტორიკოსი არის. ისტორიკოსია მე თვითონ არაფერი არ არის. ეს არ არის ლიტერატური, კი, უნდა იყოს ლიტერატური წერალი. მაგრამ არა რა, არა აქვს ნიჩი. ხო. ამიტომ ეს არის ხვისი ლიტერატურის ისტორიკოსი. ყველა სხვა ქვეყნების ლიტერატურულ მიხედავს დაწყებული ჰომეროსიდან დათავრებული მეოცა უკვე სამდელს გაწვება ტვინი. ლევან ბელზენშუჩი ლიტერატურის ისტორიის სპეციალისტია. ვიცრო გაიხრით კლასიკური, თქვათ ფილოლოგია. ესე იგი, მოიცავს სიტყვის სიყვარული, მოიცავს ლიტერატურას, ხო, ადამიანებს გაგვდება გონება. და აი ამას ხედაგებს. მაგრამ არანაირად არ ახსენის იმას, ეს ლიტერატურის იდეები, საფუძველი რომელი ფილოსოფიადებს და რომელი რელიგია და რომელი ლიტერატურული იდეები არის გლობალური. საბჭოთა კავშირში ლიტერატურა ემსახურებოდა გლობალური იყო იმიტომ რომ მარქსისტული იდეები ძნელი ასახმელი იყო ბავშვებისათვის დემატი და ისტმატი ყოველს არ შეეძლო და ამიტომ სკოლაში ეს იდეები იყო مخاطრულად წარმოჩენილი და სახელმწიფოანლებიც ამ მეთოდოლოგიით იყო დაწერილი უმაღლეს სასწავლებლში კი უკვე უკვე ჩათვალეს რომ შენ მზათახარ და იქ ისწავლებოდა დისციპლინათ ისტორიული და დიალექტური მატერიალეს და სახელმწიფო გამოც და მეცნიერული კომუნიზმი. სწორედ ეს ყველაფერი ხო ვითომ ამოიღეს. მაგრამ თავიდან რამის ამოიღებ. მათ სახელმწიფოანელები კი არ უნდა შეცვალოთ. თავში რომ სახელმწიფოანელოები გვაქვს, ისვენა შეცვალოთ, ეგ როგორ შეცვალოთ. ერთადერთი გამოსავალი მხოლოდ ბიბლია არის. ქრისტე შეუდგა ადამიანის ცნობიერების გაწმენდა, სხასარა. სხვა დანაგვიანება შეიძლება. აი დააწე როგორც მაგალითად რაღაც ჯურჯეში კიდე რა ჩაასხავ რაღაცას და კიდე დააწე კიდე ასხავ კიდე ასხავ, რას მიიღებთ. ეს იქნება ჯებს სანდალი, ხო? ამიტომ ქრისტიანული სოხედველობა თუნდა ჩამოყალიბდეს, ખ્રિસ્tede არა რიტუალებად. ეს რომ სოხედველობა ჩამოყალიბდება, ესე იგი ეს არის ქრისტიანული აზრი, აზრების ერთობლიობა. ბიბლია არის ღმერთის აზრების ერთობლიობა და ღმერთის აზრი ყოფიერებაში ა ყველა ფორმაში გამოვლენდება. ესე ყოფელების, ცნობერების ყველა ფორმაში გამოვლენება. აი ეგ არის ბიბლია. აი რატომ არის ბიბლია წასაკითხი სავლადებულო ყველასთვის. თორემ ეს ღმერთიდან არის. ღმერთის ხედვა არის და ღმერთის შექმნილი ადამიანი უნდა ფორმდებოდეს ღმერთის მეთიტიები. და რა? ადამიანისა რომელიც ღმერთს დაშორდება იგი სატანიდან იმართება. ხედავთ? აი მას ვერ მიዋცხცეთ და верც მეвахცეთ თქვა იესო ქრისტემ მაგრამ კერები იქნება ზოგიერთ ფართობდება ესეთი საზოგადოება და ის კარპ პიროებებს ქამნის მიწიერი ცხოვრებისა თუს გარკვეულ ეტაპზე მეერე რომ წმიდიანი ისინი კრიზისები წევა თაობა კარგი იმიტომ არის რომ რაღაც იდეებთან უფრო უახოვდება მერც იდეებით და იმიტომ არის კარგი მეერე ისინი რომ მედიან შემცვლელები ეჯუტებიან მას დღესoretic საქართველოსში ვერ გაიგებთ расхваძლებით ჯერ ერთი, სულ ყელა, ვინც დანატოვარად მარქსისტული იდეებით ცხოვრობს, ყელა, ვაჟრონებთ ყელა მარქსისტულად. მაგრამ ამის ხსენება არ არის სათუდა. ახლა ლევან ბერდენშოუ უთხრა, მარქსული მოაზროვნე ხარო, რომ ეცინება. თან არა თວ່າ, მარქ აგერ გასავლეც ლიტერატურას ეკითხվումობს. მე ეს ლიტერატურის ფილოსოფიური იდეებით საიდან არის? ფილოსოფიური იდეაში იცით რამდენია მარქსისტული? ეს იგი მატერიალისტური. მარქსის მე მატერიალიზმავ თავარი კატეგორია მარქსუში არის მატერიალიზმი. და მატერიალიზმი არსებობს როგორც ასეთი მატერიის ავტორი არის ღმერთი, მატერია შექმნა და მატერია გამოცხადა ღმერთად. მატერია არის ყველაფრის წყარო, აი ეს ამიცა და სული განდევნილია. ამიტომ მატერიალისტური შეხედულებები არის მთელი ისტორიაში მატერიალისა და იდეალიზმი. ორი აზრი არის სამფლობში გაბატონებული. პირობითად იდეალიზმი და მატერიალიზმი. მატერელიზ აღიარებს სამყაროს მის მატერიალულსა და მარადისობაში. ეიდეალიზმი აღიარებს, რომ მატერიის გარდა არის კიდე რაღაცა სულიერი იდეა. აი ეს და აი ეს ორი კლასი არი, რაღაც გარყეული რა კურსებიც წარმოქმნელი. ხო და ეს თავისყრის ერთ კაცში მარქსში და სინონიმი არის მარქსიზმი მატერიალიზმსა. თუ ზოგადად ფლაც აი ესეთი იმით ვერ ვერ დავაკუთრებ, თუნდაც აი რაღაცებიცაა თან თქვიო მარქსს. აი კარგი მიგლებები აქვს რა, წვენი კაცი იყო, მაგრამ ებრაელი იყო, ბონებრელი იყო, ხო? და რატო ბონებრი აი რაღაც სიჭკვიანი ხვალთ მაგათ და თავიდან ეს გულგრილი არ იყო ქრისტიანობის სიმართლე მე არ ვიცი რა სიგმა უკმინა გადაუდგა ამას თლიანად და ასევე ხედავთ უკვე იქმნება ისტორია გარკვეული და დააკვირდით დიალექტიკური და ისტორიული მატერიალიზმი და ეს सगელიდან იღებსათავე ფილოსოფია ისტორია არის 200 წლიანი პირველ lattice ეს არის 1816-17 წელი ჰეგელს უკავშირდება. მან დაიຂწერა ლექცია ფილოსოფიის ისტორია, მაგრამ მე არ იყო. ხო? აი ეს რო აკინძო ერთად და ნიმოიხილო. და წავიდა მეორე უკვე დისციპлина ფილოსოფიის ისტორია. ისტო განყოფილება ფილოსოფიის ისტორიკოსები. ფილოსოფიის ისტორიკოსი, ფილოსოფოსი არ არის, მაგრამ არის ისტორიკოსი და მას უნდა იყოს ეს ენები, უნდა იყოს წაროსთან მუშაობა და აკინძოს და დაგვანახოს ეს როგორ იდეების ბზოლა როგორ მიდიოდა ჩვენამდე და ეპოქის სულიស្queteba ყველაფერი ეს უნდა მოაქციოს იმაში. ამიტომ ჩვენ ამის გამოთვლება არ აქვს არც რუსებს არქონია და არც უკრაინელებს და არავის. ჩვენ ფილოსოფიის ისტორია არ არქონია. არც ჯერერთი ფილოსოფოსები არ ყავთ. ამიტომ ევროპიდან არის ეგა და სულ ახ 200 წლის ისტორია. აი მე როგორი დაიყარა გერმანია. ხო, აი ფილოსოფიის ისტორიკოსები ძალიან მაგარი ისტორიკოსები ყავს გერმანელებს. ხო, სხვა სხვა სკოლის წარმომადგენლები, ფრანგებს, ангლოსაქსებს, იტალიელებს. იტალიელებმა რა თქმა უნდა, ადღირს მარტო ერთი გვაერო ახსენო, აი ჯოლანე რეალი. ეს არის ერთ-ერთი ძალიან კომპეტენტი ანტიკურის ამყაროსი და ბატონიスティ და არისტოტელეს ისმა ეს ხუთტომეული მისი 4 ტომი ხო ანტიკურ იმას კარგად ეყობა და მეხუთე ტომში არის უამოარავი განმარტებების, სიტყვების რაღაცა. ეს ეს უნიკალური პიროვნება იყო. აი იტალიე, იტალიელი, ჯოვანი რეალი. ვერ გადახტება ამას ვერავინ. ასე ვერა ფრანგები. გერმანელებს ხო ვერავინ ვერ შეჭიბრებდა რიკერტმა გამოსცა 12 ტომიანი თუ 14 ტომიანი ფილოსოფიის ისტორია. ასე ვე კემბრიჯმა გამოსცა. ა მე კემბრიჯის ჩნობილი ისტორიის იმაც ყოლა დარხში და ფილოსოფიაში არის 12 ტომი. ხო, რომელიც არც არაფერი ერთად უნდა. ანგლოსაქსებს შეავსეს ეს ვაკუმი შევსო ულიამ გათერმა. აღრიცხვა მე რა იმას საყალი, გარდაიცვალა. მის 6 ტომის სრული ყო ამით გამოიცა და ძვირადღირებული არის, ხო? ანტიკური ფილოსოფიის ისტორია არის იწყება თალესიდან და მოდის თქაფ პლოტინამდე, არისტოტელე, არისტოტელემამდე, არისტოელე კეტასმას. ყოტომი არის არისო, არის მეხუე, მეფსტონი არის არისტოტელესი ხილავს. ეს ერთ-ერთი კომპეტენტატი თვლებს. ხო, კიდევ მეორე ფრატო ვიზახე ამას. ნახეთ, ისტორია, ისტორიზმი, არის მარქსიზმი. მარქსიზმი სწორედ ისტორიზმიც არის და საქართველოს არის ისტორიზმით დაავადებული. ყველა ფერცი ხილავს ისტორიით. ისტორია სიტყვა ბერძნულიდან ამბავს ნიშნავს, цаარსული ამბავი. ხო, მე რე არიცხოვრია შენიკი. რამდენად სწორიაmodelVersionებს არ არის ლაპარაკი. ეხლა იდეების ისტორია, ფილოსოფია არის ისტორია სიბზნის სიყვარულისა. ესე იგი, ჩვენ ვსწავლობ ბრძენი, მოყარული ხალხის ნაწერებს. დაწერილებს და ციგნები ჩვენამდე მოაღწია. პლატონი, არისტოტელე, უფრო პლატონი ყველაფერია მოგწეული. ხო, არისტოტელე უფრო ძალიან ის არ ბევრ რაღაცები დაკარგულია. ნახეთ, აი ამას ჩაიგდებ ხელში და კითხულობ. ეს არის ამის უკან გას ადამიანები. მის ინტელექტს არ ემატება ხო საშუალ ადამიანის ინტელექტსა? შენ ამ ნაწარმოებში კითხულობ amas ქვია ფილოსოფიური ლიტერატურა, ფორმა ლიტერატურა, რა ზია ლაპარაკი? აი, დაცრმული ყოფიერებაზე, როგორ kapcsol ріជា ყოფიერება ფათამდე, ონტოლოგია და გნოსეოლოგია, ყოფიერება და შემეცნების თეორია და აი თქვათ, აი ეს راس ლიმეცნებს ჩვენ. ჩვენი ნაწერმული ობიექტური სამყარო და შემეცნებელი ადამიანები ამავდროულს ობიექტს, სუბიექტის მატარებელი ვართ. ობიექტი რამდარაც მე შეეული მაქვს, ობიექტური ეს ისა და სუბიექტი არის ამ ობიექტში. ეს ფილოსოფიური კატეგორიებია. და რელიგიას როგორი კატეგორიები აქვს? აბსოლუტურად სწორად. ესე იგი, ფანტაზიაა რელიგია, რომელიც წინ უსწრებდა ფილოსოფიურ აზროვნებას მეცნიერულ დონეზე რო იყო დაყანილი, პირდაპირ შეეჯახა. ამას და თქვა, რომ სამყაროს ცაკითხვა ფანტაზია რელიგიით არ გამოგვადგება. და სწორიც არის აი, თალესით გავც პირველი ნაბიჯი. და მე მე მოყვებით ამას ესე. მე აქედან ახლა რომელი აზრი გავცელდება და რომელი იქნება ყოლის მომწველი, იმაზე ვაშენებთ საფრანგს. საბჭოთა კავშირში მოწონებული იყო მარქსტული იდეა, მაგისი გაფართოება მოხდა, ძალადობითაც ხდებოდა თავრობის შეცვლა, მაგრამ თავროობა რო შეიცვალა რომანოვის დინასტია კომუნისტური დინასტიით. ამ კომუნისტურმა დინასტიამ საფუძველში თავისი წფობის მასწობი დააუძა თეორია, მარქსის, ლენინიზმი და მერესტალინესი, ენგელს, მარქს, ენგელს, ლენი. ხო? და ამისი პროპაგანდა დაიწყო და წინ სამასე ძენაღმდეგობოდა იმას, რაც არიქვადა. აი ეს მოეწყო მარქსისტული იდეებით სახელმწიფო წფობა,quela ფორმა, განათლება, სუquela ფერი, მატერიალისტური იყო. აი ეს იყო ტოტალური მატერიალიზმი. აქ შემოშובה რელიგიისა იდეალიზმისა კატეგორიად არა თუ რელიგიის იდეალიზმი ციკრძალებოდა. აი იდეალისტური მხატვრული ნაწარმოებები თუ შემოვიდოდა იმას ჯიძდნენ. ამიტომ სიმბოლიზმი, ეს ცისფერ განცელობა იგმებოდა. სულ ყველაფერი უნდა ყოფილიყო მარქსისტული იდეების გამომხატველი. და ესეთ რამე წარმოუდგენელი არ შეიძლება ადამიანმა 100%-ით მარქსისტულიდება წარმოადგენს მხატვრულ ლიტერატურაში. აქ კიდევ უკიდურესობა იყო, რასაც ესენი აკეთებდნენ. იგივე მარქსისტ კომუნისტებს ხვრიtailedენ ესენი, მხოლოდ იმიტომ რომ მხატვრულ ლიტერატურაში არ შეიძლება მრავალფეროვანია, ხო? განწერლის გამოხატულება და იგი იდეალ მატერიალისტური, ესე იგი, ჯაყოს ხიზნები, იდეალისტური კი არ არის. თავიდან მომდენს ქართული ლიტერატურა მატერიალისტური ლიტერატურაა. უბრალოდ راس წარმოადგენს შენ. ამიტომ ტიციანის დახრეტა, იქითმა ჯავახიშვი, ესე დიდი შეცდომა იყო. ეს არის ყველა კომუნისტები იყვნენ. არც ერთი არ აღიარებდა ღმერთს. არც ერთი არჯერდო და იესო ქრისტემ როწ ამათი წოდებული ბოლევა გამოიສყიდა. ხედავთ რა საზღარი იყო აი ესეთი მარქსისტული მიდგომა, ტოტალიტარული მარქსიზმი? ჩვენ სუ სუ კომუნისტები დახოცავთ ამან. ჩვენ იდეალისტებს არ ებძოთა და ადასავლეთი იყო ერთმემ კლავკაცო ახალ მე კომუნისტები ვარ და მართლაც წმინდა მიდიოდა აი უფრო მაგარ კომუნისტ შეძებდა და მაგარ მაგარ კომუნისტის ზეimageBase-ში ყველაზე გათახცრებული კომუნიستي მოვიდა სათავეში მერე ხო ესე იგი თუმცა ეს утопия იყო მარქსის ლენინიზმის თეორია утопия იყო ამ თეორიით სახელმწიფოს ვერ მოაწყოფ რა რო ყველა ბედნიერი იქნება კლასების ბრძოლა არ იქნება უკლასო საზოგადოება ეს არის სიცულელე მერე სიპლის მერე არაფერი არ არის და სიპლის მერე შრომაში იცხოვრებ და ქუჩაში გაუკტავდი და შვილში გაგძლდება შეიძლება სიცოცხლე. ეს ყველაფერი იყო утоピア. მაგრამ утоピア გახადეც утоპიად. განახორციელეს ეს და ხარჯზე ძალატობის ხარჯზე. ამიტომ იქცა მარქსismen დიქტატურული მართვლობის ფორმა. ესე იგი ძალატობრივი ერთი პარტიის ძალატობთა. მან აღს აღსდილები ამდენების მანძზე ჩაივარეს ახლა კაპიტალიზმი. ჩაივალა პუტილმა და საქართველოს теорию საფუძლებები რა აქვს არაფერი არ აქვს და დასავლეთიდან კონსპექტებს იპარან და ვერ მოარგეს რუსებს ვერ მოაgrpcს ქართველებს ვერ გასოვლებს იმიტომ რომ ჩვენ არა ვართ აღსდილი მან ეგ დასავლეთი ადვილად თასრულებს იმ კანონს ეგ დაბადებული იმიტომ რომ ისე ვიყო დასხებული როგორც ჩვენ დასხებული კომუნისტები და კომუნისტობაში კომუნიستی ადამიანების რამდენი კანონები კი არიყო საჭირო მე ვიდი ძხვრებით მოვიდი ძხვრებით არავინ არაფერი არ შედებოდა. არავინ არავის არ ყლაბდა. ის უათი გამონაკლისი იყო. არავინ და წესებს ყველა მაგრა იცავდა. იმიტომ აღსდილ ვიყავით ესე. აი ახლა ჩვენ უბატონო უბობლები ვართ. გადაგვაფარებს ყორუმ ღდლებს რომლებიც არიან საბჭოთა კომუნისტური მეებიდან აღსდილები სამჭედლოდან. ეს ყველა კომუნისტინ ყდელი არ უცხობეთ. აა შეიძლება ხوار დასულა ის თაობა ფავა მიდის. ეხლა კაცრად კომუნისტურად ვერავის ვერ აღძვით, იმიტომ რომ ეს სამძღანლობები აღარ არის, მაგრამ ეს ანარეკლები არის. შეიძლება ანარეკლებით ისწავლება ახალგაზრდები და იმიტომ არი გაუგებრობა და ამიტომ ჭირდება თუ არ გადავშენდეს სულ, სულ ცოტა 50 წელი. 50-60 წლის მერე აეს ტოტალურად ეს იდეები ადგის და უთმობს ხვას. რა იქნება მე არ ვიცი, ხო დასავლეთ ბაზავენ ჯერჯერობით და ბაზვით ქვეყანას ვერავინ ვერ აღაშენებთ. შვენიერი პრობლემა არის, სწორედ საბჭოური ცნობერებით მართავს თქვენ კაპიტალიზმს და ეს უყომოყフィლებეს იწვევს ყველა იმ საბჭოთა ადამიანში რომ უყურებენ რომ ეს კაპიტალიზმის აზიზღობაა, იმიტომ რომ სულ ესე გვასავლდნენ. თან კიდე ესეთი კაპიტალიზმია საფუძვლი შე რომ მატერიალისტი ხარ და ათეისტი ხარ. რა თქმა უნდა, მომხეჭელი ხარ და მე გადამაგდებ. ამიტომ არის ნოსტალგია უკან დაბრუნება საბჭოთა კავშირსა და რუსების სიყვარული როაკფერს ის განა ეხანელი რუსი კაპიტალისტი. აი საბჭოთა რუსეთი. სამართლიანობა აკარგებივიყავით რა ბედნიერებ. მაგრამ ეგრე იყო პრინციპი. ა ა ა ეგ შედარებას აქიდან უახთენ. მასიურად ჯოგისტვის. იმიტომ რომ არ წვალობდა ადამიანი რა, საბჭოთა, საბჭოთა პედაგოგი ისე არ წვალობდა, როგორც ახლა წვალობს რომელიღაცა პედაგოგი სკოლაში. იმიტომ რომ თავზე დაგაჭიდებ მოწაფე და მას ვერ გაცხებ რა. და შეიძლება შემოგაგინოს, იმიტომ რომ ის უკან მე მილონერი შეიძლება мама იყოს. ან ვიღაცა იყოს დედა ძასული უცხოეთი და ეს კიდე მარქანთან დაჭენაობდეს და შენ დაქცინოდეს ერთი კაბიტრო დადიხარ. ჯინჯელებით მოდის, მობილურები უფრო მაგარია, შენ კიდე დაჭენეს. ხმასა დაჭაგრულია დღევანდელი მასები. მithumenat es proletarus skoleshchi. 엘იტარული მეებში مين შეგასუნინებს, ხო? იქ სადაც არის აი 100-ძეს იმაში, ფულიანი ხალხი შულები ქოასტავლობენ, იმაში შულები, ხო? ძენებობს გაკეთილებს უტარებს. აი ეს კრიზისის პერიოდი გვაქვს ჩვენ და გრძელდება 30 წელი. რა თქმა უნდა, ყველაფერს თავის დასასრულს აქვს და მე თვითონ ეს ამას. თაობის შეცვლა აუცილებელია. თაობას, რა თქმა უნდა, ისტორია ცვლის და რო გავადრო ყავლე გავა მიდიან ეს ძველი თაობის ხალხი, ნახეთ, მიდიან. და თლიანად ეხლა გადარჩენისათვის ბრძოლა როარი, ძველი კომუნისტებიც კი ანტიკომუნისტები, ანტირუსები არიან. მაგათ და ნანიბერ ეყვაც 97 წელს ხალია და ეგ და ანტირუსული უჭიროს. მაგრამ აბა ს რუსეთში მღეროდა, ეს დაძაღლი მე კი ამღეროთ, ეგ მღეროთ რომ ახ ახს ინგლისში მღეროდა, ეს არ საფრანგეთში და არ გერმანიაში. ვისაც უნდა ამის რომანસેები. ეს რუსეთში იقصო. სამჭოთა იმაში მოგზაურობდა უცხოეთი მოატარე სულ ეჯგუფი. პარძემაშვილი და ეს და აყალობდნენ, მაგრამ ჩვენ ვიგაგუშეთ და სადმე. აი ეს ტიპი ძгас და ანტირუსული უჭიროს რა. გაგიჟები რატო? გადარჩენა უნდა. ე ხალალ დაბერდა და მანდრო მოიპოვა საქმელი მოდაში ხლა რა არის რუსების კინემა. მე გინებით რომელიც სახელმწიფოა შენებულა. შენ კაცო შენ ნანიბრეგვაძე აგენებს რუსებს. სრულ რუსეთში გაზდილი, რუსეთში ნასწავლი. რუსებმა გაცხობრა. და იგი იმით გიძგია ხო სული. რაცი ჭდება ეს. ესე მოუდა კი გამიძესაც. ესე მოძდეს ყველას. вінцу кое ро мцлав შემოტევას უқуურებს ამ კაპიტალიზმისას დასავლეთისას და თქვენიანი ვარ თქვენიანივას ვარიანტი აი მეც თქვენიანი ვარ რა თორე ნალიберკოზე არ მახსოვს რა კომუნისტი იყო გუბაზე რომ გამოდის რუსად გუბაზე ხო ვიცი ეს ვინც იყო ეს ბექაჩო კაცი საერთოდ ეს ვაფშე ვინმე მიცი ის აი ახალგაზრდა აღგეკონოთ რომ ეს კაცი რა მე აბოლი ეს იცი ტრეპკა იყო რა აი და არ არსებობს. გამოცხა უცხო მამამისის იმით რაღაცა, წამოწეს რაღაცა უკან ხეთქეს და დააჯინეს დასდეს ნაგავი. გუბაჟი კარგი თრა დებილია. თავში აქ კრემლი ამას კაცო. ამას რაცას წალოს, ყველაფერი არის საწამლავი. ამან რა უნდა ასალოს ბავშვებს? როდის წავა ერთ თაობა კაცო? არ არის რა სწორი რა. ესე იგი, მარქსიზმი და ნაციონალიზმზე. საქართველოს ხადაგებს ქართული მარქსიზმი. რა ისმაკად გვიndefა ეგა. და მაშინ ინტერნაციონალიზმი მაინც იყო. მარქსიზმის ნაციონალიზმია, ეს რა ჯანდაბად გვინდა? თავში ყველას ედა. ამიტომ არის შესაძლებელიში რომ gaugebari მდგომარეობა უმაღლეს შესაძლებლებში, ვერც პროფესიას ეუფლება ხალხი. რა ისავლო არიცი, რატო ისავლო არიცი და ერთადერთი არის რა, 4 წეთზე ჯერთხელ პარლამენტის კარები ღიაა ყველასთვის. აბა ხალხანო, მიიღე vai წება. მომავალ წელს იწება პარლამენტში მიიღება და სახელმწიფო სტრუქტურებში ცვლილებები აბა თქვენიც. ახლა ცოცხალი თავით ვინც იქ არ გამოსულა არობა. ახლა დეპუტატები უნდა გაუცვლელი თავობა პრემიერმინისტრე ამ, მაგრამ პარტიამ უნდა იჩალიჩოს რომ ისევ ეს პარტიამ თავისი, დავიცი რააც თელეშემადგენლობით ისევ აღმოჩდეს პარლამენტში და მისი თანამდებარე პრემიერად განმაწესოთ. და თუ გამოიცולה პრემიერმინისტრი, ისე ხოცები და უნდა იყოს. ეჭვი პარებათ. ხო, ღარიბაშვილი ახლა ისე აფრინდა ზევით რომ, აიცი ეს შეიძლებას ოდესაც ჩააფრინდეს და თუ გადმოაგდებს კამერათ უნდა გადმოა. ეს უკვე თანათან გაიფუყა. რა, ადამიანში არის შეიძლება უკვე ატამანსაც აუხიبيშთეს ეს და ბიზნესაც ისევე დაუპირისპირეს როგორც სააკაშვილი. ბიზნესმერ დანიშული და ედვარდ შევადენის დანიშнули. სააკაშვილი დაუპირისპირეს და მამას. და დააყადაღა 80 მილიონი, 10 ფეთქამ მისმა მოთმინებამ და გამოუყარა კასეტები რა რომელიც დაუდგა თორე ისე რატო რატო შეერკინებოდა სააკაშვილს რასაკეთებს ეხლა ღარიბაშვილს და ის ივანს რასაც არაკეთებდა და ნაცები რასაკეთებდა რა იქ შეგვიყანა იმან იქა საერთოდ ომი რო წამოიჭორა მარტო ეს არის რა ეხლა უბრალოდ ომი არაკაწყობთ არცეც და თორე რატო მარ წამოიჭებ და თან ვისუნდობოთ ეგეც აღარ ის აგოსები აღარ არის ახლა მინდა აღვხო თა საკუთარი თავი તો ჩვენებს დაუწochond თომე ან მეგრელებს ჰა იქნებ მეგრელებსვე დააკოთ ა და ამიტომ ახლა გუანყვედრიან მე შვიდობა არის შვიდობა და ამ შიდობის წრედი აღარივაშული ამასაც მაგ რა გაიფერა უკვე და ისე გაიფერება რომ თუ მოინდომა უკვე რომ ამ აი ეს უკვე გაასროს აი მას თავის მამამართენაც მაგასაც პიკივით დაჭუტავენ მე ვატყობ რომ ეს ზარან გაბერილია არიბაშვილი კიდე თუ უღალატებს გرجნობა და ბიძინას ისევ მოצდება როგორც ადამი და ევა მოგეხსენებათ ესეც დაეცემა ხო ვიზედას დამოკიდებული ხარ თუ გინდა რომ iya რო იმაზე აღი დამოკიდებული მოצდები დაეცემი მოצდა შევარნაძე კრემს და დაეცა გამსახურდია ცესეი სააგაშვილი მოצאდა ბიზნესად და დაეცა. ბიზნესი კიდე არ წდება, შეიძლება რუსებზე გაიგე და აი რა კარგადა. ეგეც თუ მოצאდა აირევა მონასტერი. ამიტომ მასზე დამოკიდებული ბიზნესები ვინც არის, რა თქმა უნდა, ისე იქნება პარლამენტში. ვინც ბიზნესი არ არის დამოკიდებული, იმას არც გაიყავს იქ. და ეს ფსევდო ეს ოპოზიციაც ბიზნასია დამოკიდებული. აბა ერთ რა უნდათ რომ შევიდნენ? თუ გააყალბეს. ე ალიკვილიზაციური ტლიკინოსს ვერს ეს ყველაზე საზღარი პიროვნება როიჩოდეთ. ეს ყველაზე გულაძუა არის. აი ჭრის და კერავს, ვერ გაიგებ რა სპოტავს. ეხლა დაიწყო უკვე არჩევნები და უკვე უკვე კოცების კრიტიკა დაიწყო. ამან იგივე გააკეთა საყოლემულებში როიჭდა. ერთი წელიწადები მეატოა გამოვიდა და მოიპოვა რაღაც ახმები, როგორ მოატყoa ხალხე და ოპ პარლამენტ შეუშეს. ეხლა ეს მოტყუებული ხვარიან ჩალა გამोली რა გაგიკეთათ რო რა იცა როინგრევოდა ქეყანა და თქვა მე მე შევალ და დაუდგები და იმის მერე ხო არაფერი არ გაუכתებია მას ტელევიზიაში გამოდის და თავის ჟურნალისტურ პროფესიას არღალატობს და ისტორიის გაკვეთილს წიდან გვიკითხავს ხოლმე ზურჩანთით და თავისი ბლოგი აქვს. გადაირები პირდაპირ. კატレკილია ენათ და ეს ეყოდა და ეს ესეთი ხალხი რო ქვეყანას არაშენებს, არიცით? ამისგან უნდა გავიწიოთ. ალეკო ელისაშვილიც ეს არის პიონერი, ოქტომბრელი და კომუნისტური წობა რო ყოფილიყო, ეს ისე შეეტენებოდა, იქნებოდა რაი კომის დევან ეხლა დაჭყობი და იმით ეგეც გავიტოთა. მე шеньკეთყვი ტლიგინი არიცის თუ რა. ამიტომ აი ამისგან როდის გავიწმედებით ჩვენ ჩვენი ძალებით არ შეიძლება. დაჭკარებული მაშინ შეიძლება თუ ბიბლია ისეთი იმით დაეცაფება ხალხი რომ ღმერთმა შეცვალოს ჩვენი ცხოვრება. ჯერ მასა ისევ ისეთია და მასა ისევ ე ძველი კატეგორიით ამ შეიძლება ერონულობა, ერონული თავრობა გვინდა, ერონული თავრობა გვინდა. არავინ არიცის ეს ერონული თავრობა რა არის. ეროვნობის მაგვრად რას იღებთ იცით სამდა ხო ასოყodan როიწება ესე იგი რა ეროვნული მთავრობა ხალხო ეს რა რა რას ვაშენებთ ვიცით ამიტომ არის ცოტა შეუმჩნეველი მაგრამ დორედ გამデンარე ქაოსი მაგრამ ჩარჩოებშია ხო და მადლობა უნდა უთხრა თამშვიდობა არის ოჯახებში რომ მტრობა ოჯახებში ცოლქმარი რო ერთმანზე ჭხუბობა ნათესავები რო გადაკიდებული ერთმანეზე ნიzecების დანაწილებაზე ჭხუბი რო არის სახელების დანაწილებაზე ჭხუბი რო არის და გაყრილი ხალხი რო გადაყრილი ყავდა იქიდან ფული რო არის გზავნება და ანიგზავნება მერე ჯხუბები რო არის რაadmida ღარიბაშვილი რო დადეს იმასე გაფოყული კაცივი და დადეს ისე დაკარგვია არ ვიცი ханერცეთენება ханმეურეს და აღკარათ რო ჯუჯა სახელმწიფოს არშემდგარი სახელმწიფოს არშემდგარი პრემიერმინისტრი ხელს რო ჩამორთმე ვიღაცასთან რო მიდიხარ და ვიზიტებს დადეს და ამდენი ფული ხარჯა რა მოგაქ იქიდან არაფერ აა, ახლა, ე, იდეები ჩემო კარგებო, აი ეს აზერბაისის ისტორია როისწალება, ჩვენ საქართველოს ეხლა ვაკუმი, იმიტომ რომ არ არ ვიცით რაზე ვაშენებთ. ახლა ისტორიკოსები თ არის ავსე, მაგრამ როგორი ლიტერატურის ისტორიკოსია, ზოგი რაღაცა საქართველოს ისტორია, საქართველოს ისტორიკოსი თქന്നിც ყველა არის. ხო, ამ თავლეთ ინსტიტუცია rato ვერ გავიგე, სპეციალისტები არ არის საჭიროება სპეციალისტები. აი, რადგანაც ამდენ ფილოლოგები, რადგანაც ეს ამდენ მხატვრები, მუსიკოსები, საერთოდ რადგანაც ეგა. რადგან და კონსერვატორიაა ის სწავლა დოლგარმოს, ისაც ისწავლეთ მაგას. რა ვიცი, ყველა ყველა უსწავლელი, აი წერაკი თხოვ როელიც ისე კარგად უკრავს ჰარმონზე და ჩონგურზე, მე თვითონ არ შეიძლება. და დაადის ამა გიჯი კაცებით ამ ქორწილებში და ამ კუჩაში დაჯდება და უკრავს და აგრეთ სორკაპიქს. როდენდე იქნება მათხოვრული ქვეყანა. და ახლა school school ხელიგვა ნატოში მიგვიღე მიგვიღე რა მიგვიღე ევროკავერთანებაში აა კანდიდატი ვიქნები გავხე მოიქცეთ რა ჭკიანად რა ხალხო კანდიდატად არ მიგვიღებენ თუ რაღაცა რაღაცა ვქნათ რა რა ან გა არაუშას გავიაროთ ხალხმა და ჭახtildeებმა მიგვიღებენ კანდიდატად და ესი დაგადა ეს ტიპებიული ქართველიები რომელიც ევროპაჯერ არიყო და ტალახში ყოტреаલોკდა სამათხოვოთ დავიხადა რომელიმე საქმე და ვეგარტინებით ევროპას და იქიდანაც თუთი თების ჭクイთ გარიგებით თქვენცឧបადებოთ თქვენა. აი გააკეთეთ ასე. არ გააკეთეთ? მოგექცებით ისე. და ვართ ასე, ხო თქვენიანი ვარ. აი, თქვენა თქვენ ევროპელი ხართ, ევროპელი. არა, რუსეთი მე კი არა, რა ეს არის? აი, ნაცებია გან. აი, აი სააკაშვილია რუსეთო მე. იქიდან სააკაშო არაკაცო მე რა რუსეთო მე ვარ, აგერ ღარიბაშვილია რუსეთო მე. აუ ვარც ერთმანეთის ხელის გასჭერელი რუსეთ მომე მო დედა რუსეთ მომე და ამ დროს ყველა ერთნაირ გავში ვართ რა ამას ახლა ვერ ჩამოჭით თამი წაც და იქით ვერ გაიდან და ევროპაში რა შესმართ რა კანონს არავინ არ შეესრულებს ამ ორი ხული რა ქართული და კანონის შესრულება რანაირად ეს შეკოწიცებული ქვეყანა სხვა სხვა კულტურისა და ჯერ კიდევ ანტაგონიზმია შიდა ანტაგონიზმი არის უამრავი კუთხურ ანტაგონიზმი არის რა ა ეზებრა არ არის, ჰეი, მეგრელო, ჰეი, ბოზო, იერაი, იი, შენი სახარ, ჰეი, კახელო. ჰეი, ი თეულეებჯო. ჰეი, აუ, აუ, გამოდე, გამოდე, აუ, შემოუძახე მე ხომ მე ცხარე, გეਉਣებ დაი ჩვენ ჩნევერება დაავადებულია. ამ კორნალიკი 1600 წლამდეა ქარეთან დღას დააკაკუნებს. ხოდა ამის მაგვრად ყავები ააფრინეთ. აფრინდა ეს ყავი დააფრინდა თქვენ ეზოში და ყანჯა ყა ყა სახედემ ამჯადო ყა აა და ყა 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 ზი ან და დებილი უდელი რააცა ჯვარი მე გენიტალიები ჩამიქდი სატანურია ეს კანდაკება ველოსიპედი არციკითი ნიც არსაკით ხო ხო იქიდან ერთ კუდისამდე სატანურია ედაბილი ეს იცარითი სატანურია ედაბილო შენა მატერია რა სატანურია შე პარცაღლო შენ велосипеდი სიმბოლო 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 1000-ის იდეიდან გამოდის. შენ ესე გაიგე, იმიტომ რომ თავი გაგკესე მოწყობილ ერთი დებილი მგდელი არის რა. და აი ეს თურმე სატანურია. ხა ებრები გიორგი სააკაძის ძეგლი ეგეც ადე იქ და ჯექი. რაღაცა უაზროთ, როგორ იცი ხალხო ეგ. რავი, რა შუაშია მატერია სატანურია. სატანა რეალური არსება და თავში გიზიცმა და აზრები გაგმაგისი. და велосипеდი როdad გაი ქაღალზე. იმაზე ძეგლი ესრარი ესრარები ესრარები ხო სათანური ზეგლია ეს და იქიდან შევე მიგათ მომდის მაგრამ ამან არც ხელონების თეორიაა იცი ას პოსტმოდერნიზმი ას მოდერნი ხელონებაში ესე კაგებაში არ არის და ფილოსოფია და არ სადარმიდის იქაცა ცრულია კაფტაცრული ეგ შენი დანახი შენი ხედვა არის და ხოა სხვა ხალხი და ينახავს სხვა იდეის სიმბოლოს აღმოაჩენ სამაში შენ مين ეკითხავს აქაუ დამოდელი ხარ შენი აზრები მიიღოთ და ეგ რასაშია როცა 사ტანა თელებმა მართმადებლობა ამყვდილების 사τανისტები არიან ის ველოსიპედი არ мавნესმე ესათმი და ისა გავა გამო ახალ ხალხს უყურებს რა ასხივებს რა მეს კიდე კიბა რა ველოსიპედი რომ ამაზე ხელოვნების შედევრია აა მოდერნისტურ შე სიახლის უახლესი რაღაც ხო აი 사ტანა არის შიოლაშული მოწინააღმდეგე ქრისტეს რო ეწინააღმდეგე სატანიスティ მუდელებია ჩამორიგებული და იმიტომ არის ჩვენ კურცხვიის მანდirat არის ხარ უგაკ საქართველოს აგე 30 წელ짜რი. ამიტომ ამისგან თუ გავთავისუფდებით ერთი საშუალება ამისი საფრთხო წერილის ჩვენნა. დაჯერება ამისი და ცოტა დაფიქრება და ნაჩქარევად არაფერი არ ვთქვა. სიყვარული ღმერთისა და მოყასის. ამას არავინ არის თავც და ხლა იჯერები და ევროპის იმედზე იყავი და ამერიკის კიდე რა არ თვითონ აღშენეს ისქო ანა და თუნდაც დაანგრევენ. შენ რა, შენ ვიგეკითხებ. აი ნახავთ როგორ გაფروضდება შენი ცნობიერება და გამშვიდებიパワー ეგარი რა უკვე უკვე ეჭვიც არ შეგეპარება რომ აი ესო ქრისტეს დაპირებული მესია და აღდგომაზეც არც ეჭვერ შეგეპარება აღგომის რეალობაზე და არც დაბადება სულიერ დაბადება რომ ნამდვილად რეალობაა. ესე აბა ითრემით აი მანდრო არის საქართველოს უმწმლები და მრევლი. აპელერჩულება. კეთილი, დღეს ამით შემოიფარულო შეძლებთ ყველას და ახლა რო ვიგრიებებით ღმერთიئه ცენტრში. აბა მე არა ვარ ცენტრში, ჩემი ირგული არა ხართ. ღმერთი ასე თუ ისე რაღაც წარმოქმნა გაგთხმეთ და იმიტომ ვიკრიებებით, იქნება რამე ახალი გავიღო რაღაცა ღმერთიდან და ამან ახო ყოფიერების ის ფორმები რომელიც არის ახლა აი აი რაც გამოულინდება სამყაროში აქ ვიწევს ხორebo და სწავლა არის აქ გამარクイ როგორ როგორ გავיאრვე ეს ცოტა სופელიც რომ არ დათ ალბინზურდე და ნაკლებად ანჭვით მოვიდა შენამდე. აი ეს ესე გვინდა ხო? აბა მარტო ახლაა პიჯვრის წერა და მუხლმზე ჩოქო და ჩაკეტო და ბერათაღმოვა, ეს ისულელია. ბერად ბერობის ინსტიტუტი ეს არანაირად გამართლებული არ არის ქრისტიანობით. და ბერობის ინსტიტუტი საქართველოს სიზარმაც ინსტიტუტია. არამის არობა პასუხისგერო გააანადვია, გავარდა და ბანაკში წახვიდა. რელიგიური ბანაკები არის, მართმენდებური ბანაკები ბერები და არის ხონჩოლობენი ხაჯი, ამიაქ სასმელი აქვს და არც ოჯახი აინტერესებს არაფერი. მე პიკურს ესენი შე ყველა მოღალატეები არიან. რა აჭანდაბად გვინდა ეგეთი რას უცულო მეკით ესე დაგვაქციეს ყველაფერი. მაგრამ ოდესას მაგდენი ბერები არ იყო და არც მოღალატები, ასეთი იყო საბჭოთა საქართველოს ზეიმობდა და ყაოტა. რაც გამრავდა ეს მლოცველები და დააგვაქცა ყველაფერი თამზე და რას მლოცულობენ ეს ქტარ წაღლები დაახცევას აკეთილი. კარგიც დაგენშიდებებით ამდიერებს, ამბადერებით.